ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ახლა უკვე მოუსმენთ ახალგაზრდებს, როგორია მათი ხედვები, მათი სათქმელი და პოზიციები ყველაფერზე, რაც ხდება საქართველოში. მათ მოუსმენთ ღამის მთავარის ფორმატში. მოგესალმებით და დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დღეს ღამის მთავარის სტუმრები არიან გელა ხასაია, აფხაზეთის ხმის რედაქტორი, ლაშა ჯანჯღავა, მოძრაობა ჯიუტის წარმომადგენელი და რეზი თოფურია, ფრანკლინის კლუბის წევრი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოდით რეზი დავიწყოთ საუბარი იმ უმნიშვნელოვანესი და ძალიან დიდი საფრთხის შემცველი თემით და სიახლით, რომლის შესახებაც დღეს გავიგეთ, რომ ბჟანიამ და პუტინმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ უჩამჩირე გამოიყენონ იმ ტერიტორიად, სადაც მორიგ ბაზას განათავსებს რუსეთი და რომელსაც გამოიყენებს უკრაინასთან ომში. აი, თქვენთვის როგორი იყო ეს სიახლე და თქვენ რა საფრთხეებს ხედავთ ჩვენი ქვეყნისთვის, როდესაც ასე თვითნებურად ხდება საქართველოს ტერიტორიის გამოყენება ომში, ხო? მოგესალმებით. ალბათ კარგად ეს სიახლე არავინ არ მიიღო ჩვენს ქვეყანაში და ბუნებრივია, ნამდვილად შემაშფოთებელი ფაქტია. და აქაც ალბათ კიდევ ერთხელ იკვეთება ქართული ოცნების მთელი ეს რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკის რეალური სახე, ხო? ბოლო 11 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას არათუ აუგიარდა სცენია რუსეთზე, არამედ მუდმივად არის ამ რაღაცა ტრფიალის რეჟიმში. და თუნდაც აი ბოლო ომის პერიოდში ხედავთ მათ განცხადებებს, არ ერიდებიან ხოლმე არც ამერიკის ლანძღვას, არც ევროკავშირის, რუსეთთან მიმართებაში მუდმივად განსხვავებული პოზიცია. შედეგი სახეზეა, ხო? Ну დღეს გავიგეთ ღარიბაშვილის განცხადება, რომ ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი, მაგრამ მე სამწუხაროდ არ მაქვს იმის მოვლენა, რომ რაიმე ქმედით ნაბიჯს ვიხილავთ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. იმიტომ რომ შარშან პირობითად გვახსოვს ლუკაშენკოს ვიზიტი აფხაზეთში, მაშინაც რაღაც ქართული ოცნების რიტორიკა იყო, რომ ეს ძალიან სამწუხაროა, არანაირი შედეგი ამას არ მოყოლია, ხო? განცხადების დონეზეც კი არ დარჩა ეს ყველაფერი. აქ არის ყოველ მომდევნო ჯერზე არიან შეშფოთებული. ეს არის პასუხი. გრძელდება. აღონ ეს შეშფოთებაც გრძელდება 2-3 დღე, სანამ თემა ჩაქრება, სანამ რაღაც ახალს არ შემოიტანს ქართული ოცნება პოლიტიკურ აჯენდაში. ეხა ეს გასართობი ელემენტები მოუმატა, ხო? განსაკუთრებით ბოლო დღეებში, თუნდაც ეს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი იქნება თუ სხვა ტიპის კანონებს დაინიცება. აქაც მგონია, რომ უბრალოდ ესეთი რეჟიმი აქვს, რაღაც სირაკლემას პოზიცია, თავის ჩარგვა, გაჩუმება, ცოტახანი რაღაც განცხადების გაკეთება, იმიტომ რომ უნდა გააკეთონ. ახლა მაგაზეც თუ არ თქვეს არაფერი, მაშინ ძალიან ცუდად ყოფილა საქმე, მაგრამ რეალურად ამ პრობლემის გადაჭრას როგორ აპირებენ, რას აპირებენ, მე ჯერჯერობით ვერ მოვისმენ არაფერი და სამწუხაროდ არც იმედი მაქვს, რომ რაიმე ქმედიც ვიხილავთ ქართული ოცნების მხრიდან. აი ეს იგივეა, როგორც აცხადებენ, როდესაც ჩვენს თანამოქალაქეს გაიტაცებენ ეგრეთ წოდებული საზღვრიდან, რომ ავამოქმედეთ ცხელი ხაზი. აი სტანდარტული პასუხია და თქვენ თქვით, რომ არ მოელით არანაირ ქმედით ნაბიჯებს. რეალურად ქართული ოცნების ამ ფორმალური ჟესტებით, აი განცხადებით, რომ შეშფოთნენ ან ცხელი ხაზი ამოქმედეს, რას გამოხატავს ქართული ოცნება? რა მიზანს ემსახურება ეს ქცევა თქვენი აზრით? ერთი მხრივ მგონია, რომ უბრალოდ ქართული ოცნება ძალიან რთულია გავარკვიოთ, არის შეშინებულის პოზიციიდან თუ არის მორჩილის პოზიციიდან. შეიძლება ორივეც იყოს და თანხმდრაში იყოს ეს ყველაფერი, თუმცა ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა დიდი ხანია ტოვებს მსგავს სურათს, ხო? გაბედულები არიან ქართული ოცნების წარმომადგენლები დასავლეთთან თავის განცხადებებში, მაგრამ რუსეთთან მიმართებაში ეს პოზიცია ალბათ სამწუხაროდ უკვე შევეჩვეთ. Ну, რასაც თვითონ არგაღიზიანებას ეძახიან, რეალურად ალბათ უფრო სხვა სახელი მოხდება, მაგრამ ამ პროცესში ის რაც გვრჩება და ის რაც გვავითყდება ხერ შემთხვევაში არის ჩვენი მტრის ოკუპანტის სტრატეგიული წინსვლა. იგივე ახლა ეს ბაზა შეიძლება და ალბათ გამოყენებული იქნება, როგორც განაცხადეს უკრაინის წინააღმდეგ, ხო? ამ ომში ბოლო 1 წლის განმავლობაში სრულიად სამარცხვინოა ქართული ოცნების რიტორიკა, ღია განცხადების დონეზეც ვერ უჭერთ უკრაინას ფარს და ახლა ფაქტობრივად ჩვენი ტერიტორიიდან მოხდება უკრაინის ძალების წინააღმდეგ იერიშების მიტანა და აი ამ მთლიან ამ პროცესში ძალიან უსუსურობა იკვეთება ქართული ოცნების მხრიდან. ოღონდ კიდევ ერთხელ გამომეორდები, რომ ძალიან მიჭირს ხოლმე იმის გარკვევა, ეს ნებაყოფლობითი უსუსურობაა თუ უბრალოდ დისკომფორტსაც არ უქმნით ეს ყველაფერი, შეგუებულის პოზიციიდან არიან და რაღაცა ამ შაბლონურ განცხადებებს აჟღერებენ, იმიტომ რომ სხვა გზა რეალურად არ აქვთ. მან არც უნდათ.